მოგესალმებით, მარნეულის ტელევიზიის პირდაპირ ეთერშია გადაცემა „ქალები რჩევენ, რომელსაც ნონა სამხარაძე წარმოგიდგენთ. Რა პრობლემები აწუხებთ სოფლად მაცხოვრებელ ქალბატონებს? Ჩვენ რამდენიმე სოფლის წარმომადგენელი აქტიური ლიდერი ქალბატონი დავპატიჟეთ, რომლებიც ასევე ლიდერ ქალთა საინიციატივო ქსელის წარმომადგენლებიც არიან. Მათ პრობლემებს დღეს მოუსმეს თვითმართველობის წარმომადგენელი ნინო ხარაიშვილი, რომელიც გამგეობას წარმოადგენს, ხოლო სოფლები ესე შევარჩიეთ: სოფელ ხიხანის მკვიდრი ნანა გაბაიძე, სოფელ აღმამედლოს მკვიდრი ნადეჟდა ისმაილოვა, ასევე ჩვენი სტუდიის სტუმარია არასამთავრობო ორგანიზაცია მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოების წარმომადგენელი ოლგა ენდელაძე, რომელიც ამ ქალების პრობლემებს ყოველდღიურად ისმის. Მაშ ასე დავიწყოთ ჩვენი გადაცემა, თუმცა სანამ დავიწყებდეთ, მინდა მანამდე სოფელ ხიხანის მაგალითზე და ქალბატონი ნანა გაბაიძე, როგორც სოფლის აქტიურ ქალბატონის მაგალითზე გავუშვათ სიუჟეტი. Ჩვენ რამდენიმე მეწუთში სტუდიაში დაუბრუნდებით, არ გადართოთ. Დღეს 4 შაბათია, ხიხანში ქართული ცეკვის მორიგი გაკვეთილი ტარდება. ფოლკლორისტი ნანა გაბაიძე მოსწავლებს აჭარული საქსოვი ძაფის ძირძველ ტრადიციას ცეკვასთან სინქრონში უხსნის. აქამდე არც ერთ რეპეტიციას თანასოფლელების დასწრების გარეშე არ ჩაუვლია. სკოლას დარბაზი არ აქვს და რეპეტიციები დერეფნებში იმართება. Ვამაყობთ ყველა მშობელი, რომ ჩვენი ბავშვი დადის ცეკვაზე და ყველას გვინდა, ყველა მშობელს, რომ მათ ბავშვებმა ყველანაირად ყველაფერი ისწავლოთ. ეხლა ორი შვილი მყავს და მეც მინდა, რომ ყველანაირი იცოდეს, ცეკვაზე ვატარებ. ძალიან მიხარია, რომ არის ცეკვა, არ არის სხვა გასართობი, აქ არაფერი. სოფელ ხიხანში აჭარიდან სტიქიის ზონიდან 1991 წელს გადმოსახლებული 100 მეტი ოჯახი ცხოვრობს. ტერიტორიის ინფრასტრუქტურული მოწყობა კი დღემდე გრძელდება. ჯერ კიდევ მოსაწესრიგებელია სასმელი, წყლისა და ბუნებრივი აირის მიწოდების საკითხები. სოფელს არ აქვს სათამაშო მოედანი და საბავშვო ბაღი. რამდენიმე თვის წინ კი სეტყვამ სახლის სახურავები დაუზიანათ. ნანა გაბაიძე თანასოფლელებთან ერთად აღნიშნული პრობლემის მოგვარების საკითხს განიხილავს. ბავშვები არ არის თავის დონეზე განვითარებული, არ აქვთ ბაღი, კიდე არ არის წყალი, როგორც ჭირდება ამ სოფელს, არ არის, მოდის ორ დღეში ერთხელ წყალი, არ არის სასმელი, მაგრამ ჩვენ ვლევთ, ხელმძღვანელი ჭირდება ამ სოფელს უმეტესად, ისე კი არ გადაწყდება ეს საქმე. თავრობა ამას ყურადღებას არ აქცევს. როცა მოვიდნენ და გვითხრეს, რომ რის პრობლემა გაწუხებ. Ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით, წყალი გჭირდება, ბაღი გჭირდება, ბავშვები ისე აღზრდილი არ ყავს, რომელიც მართლა გჭირდება და გვაინტერესებს. არასდროს ყურადღება არ მოუქცევია, ძალიან ვართ დაუცველი და შეზღუდული სოფელი არის. Უკვე რამდენიმე თვეა მაცხოვრებლების მხარდაჭერით ნანა გაბაიძემ ადგილობრივ თვითმართველობასთან მოლაპარაკება საბავშვო ბაღების მოწყობაზე დაიწყო. Ჯერ ხელმოწერები შეაგროვა და წერილი ოფიციალურად დაარეგისტრირა. Შემდეგ ხელმძღვანელ პირებთან მოლაპარაკებები აწარმოა. სოფელში ბაღის გახსნას უკვე სექტემბრიდან ელოდებიან. სახლი, რომელსაც თვითმართველობა ბაღის გახსნისთვის შეუძეს, უკვე შერჩეულია. მთელი მოსახლეობის 90% სამუშაო დადის და ბავშვის დაუტოვოს. Aici mercena baratoles, bașaș și eleba, ceacetele, da, ministru, lucma pori mautanos, tavișvis. Ca bă, din anem, imdru, simișvis, bagă bagaihos, da, bașaș mai zmia bare. Tavsti din uliaps, soclis, insula și tai, citra, tom, ai cu, ragaț, în momentul meu, când a pierdut cehe, ai bahtan, dacă au și lebit, ceatar, dacă reba, hota, am crebis, ochi mirosaga, etta, Umet esoba iqo mama katsda khelmoçerebi da kholot ori kalis khelmoçera iqo ramats me zalyan gamaghisiana chaveti baton patastan da utkhari kalebs ar miugia tkoi krebaze monatsilobas da movitkhov khelmeorit krebis chatarebas batonma pato mitkhra ara problema chatarit da momitanet khelmoçerebi khelmeorit da me kide 24 kali mqavda საბავშვო ბაღის მოწყობის შემდეგ ხიხანელები თვითმართველობასთან თანამშრომლობას, სახურავის შეკეთების მოთხოვნისა და სასმელ წყალთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარების მიზნით გეგმავენ. Მაშ ასე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოვისმინოთ სოფლად მცხოვრები ქალბატონების პერსპექტივები, მოვისმინოთ რა პრობლემები აწუხებთ მათ, იმიტომ რომ ძირითადად ის პრობლემები, რაც სოფლებშია, ზოგადია და ყველა სოფელს თითქმის
მსგავსი პრობლემები აწუხებთ. Sanam ușualat soplat chorob calbatonem smovusmedet, manam de calbatonul gat, kventan mekneba pirveli shekit hua, tkven oval driurat, khtebit soplat chorob calbatonem sta, ra, shia jamet, ra, saerto probleme biatsu hept mat. Мы действительно на протяжении последних полутора лет встречаемся, ездим, выезжаем периодически в села и встречаемся именно с женскими группами и пытаемся идентифицировать те проблемы, которые именно женщины считают проблемами собственного села. Как ни странно, в большинстве сел первая и важнейшая проблема для женщин – это занятость мужчин. Вторая, наверное, по важности проблема – это проблемы, связанные с достаточностью или недостатком питьевой воды и поливной воды. Эти проблемы, как правило, общие для мужчин и для женщин. И только после этого женщины идентифицируют еще две основных проблемы, о которых никогда не говорят мужчины. Это социальные проблемы, которые связаны с детьми, инвалидами, с уходом за стариками, с доступностью медицинского обслуживания, состоянием амбулаторий. Это первая проблема, которая очень волнует женщин. И в связи с этим я очень рада, что начинается новый проект, открывается соответствующий офис ГАМГЭОБа, который будет рассматривать соответствующие случаи, конкретные случаи, связанные с недостаточностью социальной защиты. И, в общем-то, я просто могу воспользоваться случаем, чтобы люди как можно чаще обращались в неправительственные организации именно с конкретной проблемой. Потому что на самом деле нельзя и не нужно ждать, что твою проблему решит власть, какая-либо власть на любом уровне. Обычно все-таки необходимо знать, как защищать свои права. И, наконец, вторая проблема, которую идентифицируют именно женщины в селах, это воспитание детей, образование детей. Чаще всего говорят именно о дошкольном образовании, о том, что необходимы детские садики, хотя мотивация по детским садикам в разных селах разная. То есть есть села, которые очень закрытые, очень женщины настолько закрыты, настолько заняты тяжелым трудом, что они даже не представляют, что они могут себя разгрузить детским садиком, если он будет эффективен. Есть такие села, например, я была в Кисало, и там совершенно очень пассивно отнеслись к идее детского садика. В других селах, наоборот, мотивация настолько высока, что там просто необходимо решать эту проблему в самом срочном порядке. Ну, как, например, в селе Хихани. Но, кстати, в селе Хихани и в какой-то мере эта проблема уже решается, то есть это процесс там начал, но это опять-таки благодаря участию и активности конкретно женщин, которые стали защищать буквально свое право на получение дошкольного образования для своих детей. И идентифицируя или обобщая общую картину, что мы пронаблюдали абсолютно во всех селах. Фактически женщины не участвуют абсолютно ни в каких селах, ни в азербайджанских, ни в грузинских селах, ни в армянских, не участвуют в общих сельских собраниях. То есть фактически вынести в приоритеты села вот одну из женских проблем, я имею в виду при решении вопросов по программе развития села, фактически женщины никак не имеют возможности. Почему не участвуют, скажу тоже очень просто. Женщины считают, что это в селе так принято, что женщина не участвует в общих собраниях, женщины не приходят. Хотя, когда мы встречаемся с женщинами, когда женщины общаются друг с другом, они прекрасно анализируют проблемы, прекрасно анализируют пути решения этих проблем, но как бы они об этом не говорят, а их об этом не спрашивают. И это норма абсолютно во всех селах. Поэтому здесь, ну, единственный путь, это просто нужно, в конце концов, попытаться проводить эти собрания, ну, если уж неприлично в этом селе, неприемлемо, посадить мужчин и женщин, пригласить их в одно и то же помещение, в одно и то же время, но в конце концов проводить каким-то образом на первых порах эти собрания отдельно для женской части села, отдельно для другой, и просто учитывать количество голосов, которые отдают женщины, в том числе за решение той или иной проблемы. Потому что все-таки нельзя забывать, что женщины составляют большинство, как минимум 43, ну, по разным данным 43-45% избирателей, поэтому не учитывать
женские интересы в селах абсолютно невозможно. Это конечно, Азрит. Да, Кенепс, мы с мисром чему твоя схода с проблема, маграм. Ими исром кали мигрепс, мы это монатиле обаз, когда схватили бы бисмигре пеши. Схва перспективы, бидат геба, кухарнис район, сканитаре бис гегмаши. Шева твоя схва перспективы би. Да, конечно. Прежде всего, может быть, еще раз повторюсь, абсолютно принято видение того у людей, у всех людей, в Марнеуле, в селах тем более, что какие-то общественные проблемы, проблемы села должна решать местная власть. Местная власть или не местная, может быть, и люди подразумевают, что не только местная, не только Гангебели и не только Сакрыбулах, хотя зачастую разницы между этим не видят никакой, но тем не менее. Люди ждут, что их проблемы решат. Так вот, суть участия в том, что мы хотим решить проблемы сами, и мы хотим правильно определить проблемы и правильно определить пути их решения. И если, естественно, женщины в этом не будут участвовать, то адекватно проблемы не будут оцениваться. Хотя бы просто потому, что это половина населения. Непосредственно местное самоуправление. Если непосредственно для каждого села Рцмунебули, разумеется, Рцмунебули, Пасухис Гебели Пери, Амсакич. Депутаты, территория Ульертеус. Согласна, согласна. Да, вы брундет, я хочу соплать с хорем Калбатонепс. Калбатоно, нанат, первое лишь я говорю, когда мы к небу, когда армуатген сопел хиханс, аргатицит из проблемы бирать, когда мы гадзухем, то есть уже чит мы вышли, я говорю, когда ормаги Калбатоне бизанте бит социал, гадзур бит спонсор, эмат эба и ситром, эко мигранты бизанте бит да, гадмос, а чайдан гадмос ахле були. Ра проблемы бирать, когда сопелши. Არის საქაჩი, სადაც უკვე როცა უნდა იყოს ყოველდღიურად წყალი, არის ორ დღეში ერთხელ ან სამ ხარისხიანი. სამ დღეში ერთხელ, მაგრამ ხარისხიანი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ სასმელად არ გამოიყენება არც აკვებში ან რამის მოსამზადებლად. Ну, უმეტესად გამოიყენება რაღაც სარეცხისთვის და რაღაც სხვა რამე. Аба расвамт сопелში. Არის მომდინარე მთის წყალი, რომელიც არის ძალიან ძალიან ცოტად გამოედინება და იგიც არის რიგით, საათობით არის განაწილებული მოსახლეობაზე. Ანუ რიგში დგებით. ხშირ შემთხვევაში ის წყალიც არ მოდის. Ну, საჭიროება სოფელში ბასეინების შერემონტება, ანუ ну, ცოტა უნდა რაღაც გარემონტება, რომ წყალი დაგროვდეს. მოგვარებადია ეგ პრობლემა. კი, მოგვარებადია, ოღონდ სოფელში აუცილებლად უნდა იყოს. Пасухის გებელი პირ. Არ გყავთ ეგეთ ერწმუნებული ახსენა ქალბატონო მალგან გყავთ სოფელში ერწმუნებული. Ამჟამად რომ გითხრათ რაღაც გაურკვევლობა, ну, ჯერჯერობით არის ერწმუნებული სოფელში. Თუმცა არ თანამშრომლობთ, კომუნიკაცია როგორია თქვენს და ერწმუნებულს შორის? Ну, ახალგაზრდა ბიჭია, ეს ყველანაირად ეცდება რაღაცას. Ну, პრობლემა რჩება. Мара პრობლემა რჩება. Карта сасмери цклиса, ра ძირითადი პრობლემებია სოფელში. Ძალიან ბევრი შემთხვევა იყო უმეტესად ჩვენთან ძალიან გაჭი, სოციალური პირობები არის ძალიან ცუდი, ქალები ძულებული არიან სამუშაოზე გავიდნენ. Ამიტომ ბავშვები სამუშაოზე. Მიწას აი არის მიწაზე სამუშაო, სათოხმისათვის ეს როგორია, არ უნდა იყოს ისეთი. გადიან სამუშაოზე, რომ სახლში შემოიტანონ ამ თანხა რაღაცა, რომ არჩინონ ოჯახიდან. უხდებათ პატარა ბავშვების ოჯახში დატოვება უპატრონო. Ამის გამო ხშირი იყო შემთხვე, რომ ერთი ბავშვი ცეცხლში დაიწვა, მეორე მხელები, თითები გადაიჭრა და ბევრი ასეთი შემთხვევა იყო. Ამიტომ ჩვენ სოფლის მაცხოვრებლები თulit და უკვე გადაუჭრდით, რომ სოფელში აუცილებელი არის, რომ იყოს ბაგაბაღი. Да. Да ჩვენ შევიტანით განცხადებები ხელმოწერებით და
ველოდებით, რომ ნუ მე მგონი საქმე აუცილებლად გაკეთდება. სიუჟეტში ნაჩვენები იყო, რომ ასევე პრობლემა სახურავების, პრობლემა ბუნებრივი აირის, ანუ უფრო დეტალურად შეგიძლიათ. როგორც ალბათ თქვენთვისაც იქნება ცნობილი, 2012 წელში მოხდა ჩვენთან სიტყვა. Სიტყვამ დააზიანა სახურავები, რის შემდგომაც ფაქტურად არ მომხდარა არანაირი დახმარება, რომ ეს სახურავები გადახურულიყო ნორმალურ ფანგლებში. Ხო და ისევე წვრილ შიგნით, როგორც გარეთ. Და არც მოსახლეობას ძალიან დიდი ზარალი მიაყენა სიტყვამ და არც არანაირი დახმარება არ ყოფილა სოფელში. Რა გაუკეთებია ადგილობრივ თვითმმართველობას? Რა გახსენდებათ, რომ თვითმმართველობამ გააკეთა სოფელში? Მე პირადად მე მქონდა შეხება, შარშა მქონდა ესეთი განცხადება შეტანილი, 102 კაცის ხელმოწერით მოვითხოვეთ სარიტუალო დარბაზი. Მაგრამ ჩვენი თხოვნა ძალაში არ შევიდა. Და სოფელში გაკეთდა გარე განათება. Მაგრამ იგიც ნახევარ სოფელში გაკეთდა. ნახევარი სოფლის იქეთ განათება არ არის. Და სოფლელებს ძალიან ეცინათ, რომ იმ ნახევარს ნუ ნახევარი სოფელი თუ ადამიანები იყვნენ, აი ნახევარი იქით რა, ჩვენ ადამიანები არა ვართო? ანუ ის მუშაობს მაინც ნახევარ სოფელში? არა, იგიც იყო შეკეთებები იყვნენ ამოსულები, მაგრამ ხშირად დღეს განათებული არის ნახევარი სოფელი. არა, დღეს აი ყოველ მეორე ნატურა არანათებს და არავინ აკონტროლებს. ხო, გაზის პრობლემაც რაც შეეხება, როგორც თქვენთვის ცნობილია, 2008 წლის თებერვალში ხო ჩამოსახდნენ ახალი 70 კომლი, იმ 70 კომს შეუყვანეს გაზი. ხო, რომელიც ძველი მათ ჩამოსახლებული იყვნენ გაზის გარეშეა. Და ვისაც გაუყვანეს გაზი, აი იგიც არ ფუნქციონირებს. Ხო და ძალიან კარგი იქნებოდა თუ რაღაც მეთოდს, ანუ გზას გამოუნახავთ, რომ ყველა ოჯახში შევიდეს გაზი და ამოქმედდეს. კაბატონო ნანა, როგორი კომუნიკაცია გაქვთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან? კი ბატონო, რწმუნებული გასაგებია, დეპუტატი თუ ყავთ, ხო მირჩევთ, თუ ყავთ კი არა ყავთ. ასევე არსებობს გამგეობა მარნეულში. დადი ხართ გამგეობაში, ამ პრობლემების შესახებ ვინმე მიცის, ვინმე გისმენთ? რა ვიცი ახლა. ხშირად გონია შეხება გამგეობასთან, ხშირად გონია შეხვედრები საუბარი. პასუხიც მიმიღია ხშირად. Ну, ახლა ჩემ თხოვნასთან დაკავშირებით იყო, ну, როგორ გითხრათ, აი მე რომ მინდოდა ზუსტად ბოლომდე მიმეღო პასუხი, ისეთი პასუხი ვერ მივიღენ, რომ სოფლელები მეკითხებიან და ვერ პასუხობ იმას, რასაც მეკითხებიან. აი იმას ვპასუხობ, რომ ველოდები, არ ვიცი როგორ იქნება და ასე შემდეგ. რამდენად ოპტიმისტურად ხართ განწყობილი, რომ ბაღის საკითხი მოგვარდება? რა ვიცი, იმედები მომცეს. როდისთვის ელოდებით უკვე ამ პრობლემის? ჯერჯერობით ასეთი პასუხია: გაუგზანეთ ეს საკითხი სამინისტროში და ველოდებით პასუხს. სექტემბრიდან გექნებათ საბავშვო ბაღი უკვე? ეს ვიზია დამოკიდებული. მე მგონი გამგეობაზე დამოკიდებული. კალბატონო ნანა, ერთი შეკითხვა კიდე მოკლედ მიპასუხოთ. საბავშვო ბაღის შემდეგ რა საკითხს დააყენებს სოფელი გამგეობის წინაშე? იცით ჩვენთან, ესე იგი, თითქმის 2000 ანუ 92 წლიდან დღემდე ცხოვრობს ეს სოფლის მაცხოვრებლები და წარმოიდგინეთ, ყველა თითქმის მრავალშვილიანი ოჯახია. ბავშვებს ეს საჭიროებად ბაღი არ აქვთ, უნდა იყოს კულტურის ცენტრი რაღაც პატარა შენობა მაინც და არ აქვთ. აი პირადად მე 91 წელში ჩემ საკუთარ ოჯახში მეორე სართულზე ზალაში ვატარებდი რეპეტიციებს, იმიტომ რომ შენობა არ იყო დარბაზი. ცეკვას ვასწავლიდი ბავშვებს, რაც შემეძლო, ანუ ფოლკლორის მხრივ. ხო და მე როცა სკოლა აშენდა, სკოლის შესასვლელში ვასწავლე. სკოლაც ახალი აშენებულია როგორც. ხო და როდესაც ბავშვები გაიზარდა, ბავშვთა რიცხვია უკვე 60 ბავშვი დადის ცეკვაზე. ვეღარ შევიცელი. ეს ერთადერთი ადგილია ცეკვა. მოუძებნე ცეკვის მასალებელი, მქონდა მოძღვრები და პატიჟებები. ვერავინ ვერ დავაინტერესე, იმიტომ რომ შოფერი ძალიან შორს არის, ტრანსპორტი ჭირს.
ყველა მასალებს ეზარება რეპეტიციებზე ამოსვლა. Ერთადერთი ქალბატონი დავით ახმე ნინო ლომიძე, ქალბატონი ნინო ლომიძე, რომელმაც შეიცოდა ბავშვები, შეიბრალა და დათანხმდა ერთ ბავშვი უხდის შვიდლარს. ხო და გამგეობას ვთხოვდი, რომ თუ იქნება საშუალება, რომ დავეხმაროთ ამ ქალბატონს, აი ბენზინის ტალონიდან რაღაც. კვირაში რამდენჯერ დადის? Კვირაში დადის ორი დღე. Ამ საკითხს მიგიმართავ თვითმართველობის და უარი მიიღეთ? იცით, უარი არ მიმიღე, მაგრამ მითხრეს, რომ მოიფიქრებენ. Რამდენი ხანია რომ ფიქრობენ? Რავი, 4 თვეა უკვე. Კარგით, ქალბატონო ნანა, დიდი მადლობა, გასაგებია სოფელში ხან შექმნილი პრობლემები. ქალბატონო ნადეჟდა, თქვენ ბრძანდებით აღმამედლოს წარმომადგენელი. გვითხარით, რა ხდება აღმამედლოში, როგორია სიტუაცია? В нашем село Агмамедло очень много проблем, но решать их очень немножко трудновато, потому что народ считает, что на эти дела должен только мужчина обращаться. Но мы решили так, что нужно женщинам на это внимание обращать. Вот Наргиз Мамедова, например, у нас очень трудно было с водой. Она активная женщина, начала действовать и добилась своего, что нам сделали артезан, и мы сейчас употребляем воду. Ну, правда, он не законченный немножко, но уже вода есть. Потом еще сейчас в селении у нас очень большая проблема – кредиты у людей. Почти все селение на кредитах. Эти кредиты тоже от воды. Не бывает у нас вовремя воды. Потом землю не дают гектары людям. Например, можно взять землю, там сено посадить, все, и смотреть коров, все. Но люди на сено берут в кредит деньги. И так. Эх, ахомико, дахмареба, соплис, ваучереби, дагихмарат. Нет, на коров не помогают. Немножко в этом году жаловались, но они дали там немножко лекарства для растений, а так ничего не дают. Вот насчет земли мы жаловались, приезжали Гамгебели, господину Пати, он обещал нам, будет земля, дадим, но пока ждем, пока ничего нету. Ра проблема, мицастан дакавширебит? Конкретулат, мицастан дакавширебит, ра проблемы бия? Проблемы? Вот как сказать. Арис сопелши хом арис мицеби, версаргебло. Селение есть, но вот не такие, как неактивные люди. Наш сельсовет неактивный. Они как бы меняются друг от друга и передают свою же эту программу так же, как было. Ничего нового не меняется. И вот не знаю, как. Тех. Кентайджира, тест тех. Тех и сообрать, что там могла дойчереть, тех. Как сказать, в нашем селении люди трудолюбивые, но им нету, как бы сказать, сигнала нету, чтобы люди начали работать. Вот без воды что они могут сделать? Тех. Вот эти кредиты сейчас в этом месяце должны люди давать. А чем они будут отдавать, я это не знаю. Информацию либо комитарист, кто из сопелши? В селении нет. Информация, как программы, бзе, дахмаре, бзе? Ну, вот это в сельсовете, сельский совет наш. Тех. Ну, он такой, ну, как сказать вам? Тех. Рогори коммуникация, тютмартолобаса, да, мосахлеобашарис. Местное самоуправление, например, идем, жалуемся, просим, но нет никаких сдвигов. Вот воду, сколько мы уже говорили, выступали по телевидению, но эта вода обратно также. Вода у вас в селении нет? Поливная вода у нас в очень трудном положении. Тихо. Вот сейчас, например, тоже в селении нет. На один день дали, люди друг друга убивали, поливали, и обратно кончилась вода. Კარგით, ქალბატონო ნადეჟდა, თქვენი სოფლიდან ჩვენ გვყავს მეორე წარმომადგენელი ქალბატონი, რომელიც რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება, აუცილებლად უფრო
detaliat თქვენი სოფლის პრობლემებზე კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ. ქალბატონო ნინო, თქვენთან მექნება ახლა შეკითხვა. თქვენ გვწანდებით გამგეობის წარმოადგენელი, სულ რამდენიმე თვეა გასაგებია. Უკვე იცით ზოგადად სოფელში რა პრობლემებია. Მოისმინეთ კიდევ აღნიშნული ქალბატონების საუბარი, არასამთავრობო სექტორის შეფასება სოფელში ქალბატონების გასაჭირზე. Თქვენ რა კომენტარს გააკეთებდით ამ ყველაფერზე, რაც მოისმინეთ? Da, mesame ის რომ რამდენად სწორად არის დრო შერჩეული. Მე მაგალითად ამჭირდება არავის იძულება, მაგრამ ანუ არაფერს არ ვერჩი ჩემწუნებულს. Უბრალოდ ყოველთვის მაგალითისთვის ვამბობ ხოლმე, რომ მეც არ მიმიღია სოფლის კრებაში მონაწილეობა, როგორც ქალბატონს. Აუცილებლად მე მოვითხოვდი სათამაშო მოედანს, საბავშვო მოედანს. Არის სხვა პრობლემაც. Კი ბატონო, მესმის რომ ვერ აიძულებთ, ეს ერთ-ერთი საკითხია. Თუმცა ხომ არ არის უფრო მეტი პასუხისმგებლობა რწმუნებულზე, დეპუტატზე, რომ გააქტიურდეს სოფლად ცხოვრები ქალბატონი? Რას გთავაზობთ? Ჩვენ ანუ სოფლის გამგებლებმა და რწმუნებულებმა ოჯახიდან ქალბატონები გამოიყვანოს და დაასწროს სოფლის კრებას? Დრო უნდა იყოს შერჩეული სათანადოდ? Აი, ამას ვამბობ, ამ კუთხით აუცილებლად ვიმუშავებ. Თუ არის კონკრეტულად დროის პრობლემა, ან ინფორმაციის არ ქონის პრობლემა, ამ შემთხვევაში არის მოგვარებადი ეს პრობლემა. Თორემ აი ეს რო ვიღაცა ძალით გამოვიყანოთ და დავასწროთ სოფლის კრებებს. Კი ბატონო, გასაგებია. Დიახ, გასაგებია. Ეხლა რა მაინტერესებს ქალბატონო ნინო? Აი, ხიხანში არის ბევრი პრობლემა. Კი ბატონო, თქვენ უკვე მოისმინეთ სხვადასხვა პრობლემებზე, არსებობს ესენი. Რას თვითმმართველობა აპირებს ამ პრობლემების მოგვარებას? Ანუ როგორ უნდა გადაიჭრას ეს საკითხები? Პირველ რიგში გავიმეორებ იმ სიტყვებს, რასაც ყოველთვის ხშირად ვამბობ ხოლმე: მუნიციპალიტეტი მუშაობს მოსახლეობისთვის და მოქალაქეებისთვის. Აუცილებლად ყველა მოსახლე, ანუ ყველა სოფლის პროგრამა უნდა მოგვარდეს, მით უმეტეს მარნეულში სარწყავი არხები და ხიხანში თუ იყოს ასმელი წყლის პრობლემა, ნამდვილად არ ვიცოდი, აქტიურად ვიმუშავებთ ამ საკითხზე. Უნდა მოგმართონ და ჩვენ უნდა ჩაგვაყენონ. შეიძლება რომელიღაც სოფელში არ იმუშაოს, ისე ვერ იმუშაოს გამგებელმა, როგორც ახსენა ქალბატონმა ნანა. Ну, არა აქვს ისეთი ურთიერთობა. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გამგებლის ძალია, მაგრამ ჩვენამდე უნდა მოვიდეს ეს პრობლემა. Რაც არის გათვალისწინებული ბიუჯეტში, თითეული კაპიკი უნდა მოხმარდეს ჩვენს მოქალაქეებს. Სანამ ბიუჯეტის დაგეგმა მიმდინარეობს, იქნებ ერთგვარი მექანიზმი შემუშავდეს, რომ არსებობენ სოფელში აქტიური ქალბატონები. Აი, ქალბატონ ნანას დაძალება არ ჭირდება, დარწმუნებული ვარ, ქალბატონ ნადეჟდას, ქალბატონ ოლგას. იქნებ მუნიციპალიტეტმა ესეთი შეხვედრები სისტემატური გამართოს ხოლმე სოფლაცხოვრება აქტიურ ქალბატონებთან, რომ მოისმინოს დეტალურად, სანამ ბიუჯეტს დაგეგმავს. Არ არის ეს ინიციატივა, თქვათ, განსახილველი თქვენი აზრით? Თუ შემოვიდნენ მუნიციპალიტეტში ამ ინიციატივით, მე დარწმუნებული ვარ, მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონობა და არანაირი წინააღმდეგი არ იქნება. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენი დევიზი არის, რომ მარნეულის მუნიციპალიტეტი და ყველა მუნიციპალიტეტი მუშაობს ჩვენი რაიონის მოქალაქეებისთვის და ჩვენ ვართ მათ სამსახურში.
Diah, te cauți tu mai nișnet, ești probleme, birat mai smine, te las mai mocmedept. Rad cum am dat mai nișnet, sam șepat, uite, albat mocmedept, se ne bat, uite, mocmedept, Ce uzi e mocala kev, da, ești rău? Rad cum am dat, uite, mocala kev, și uzi lia, da, ești rău, scromaze, da, uzi le plat, da, vaca ne pam probleme. Kibatana, Didi Madloba, gata cemași, reclamistua, ce-n ramdenimeț uci da obrundebit, Ucoșemă cu ertebian, sopel Tamaris, smat horebeli, sopel Ahmametlos, smat horebeli, meore, actiuri calbatani, aseroma. Didi Madloba, mi da gata uha, da calbaton Nana Gabaidze, studiași mobzane pricis, calbaton Olga, da calbaton Nadzez, Ninuki, Georgiopi, studiași Rceba. Da, gol de targa de atât. Da, brudit, pirda, pirda, terșira, probleme, biatul, hep, soplat, mțhorob, calbat, onepse, amazeu, movicuet, schoate, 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 amisat, movicuet, schoate, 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 tan mimartebaș magram mainț aris araerti sakitxi rac gindat ro mogvardes ra sakitxebia es ma magra qolisa mogesalnabit chem sopleleps da qolas minda vtkva ro sopelshi martla bevri problema gvak romelis araris gadaçrili pirveli ai rac mtavari problema es ara marto chemi azri aris ara chemi tanasoprelebis ro Rusă tardeba crebebi, sopelma unde e icode, am crebista și saheb, roma sa zera, droze, ține stare informații, vin țari, monacii le-au bistui să mireba bisat surs. Mă mă gândesc, ali, am zis surul lui, mă gândesc, mă gândesc, mă gândesc, mă gândesc, mă gândesc, mă gândesc, tardeba, magram me arcerci, arbi me gândesc, monacii le-au bat, tunța, surul lui, ali, am zis, mă interesez. Agrețul mă interesez, rabiuget, plop, sopeli. Iculeba tu ara bugeti, țlidan, țelze, schobit, aris, rogoraris, arbiți, de zalian mai interesez. Asta vechi de tu, gadeți pe ele bami, rezga, is bugeti, rași mohmar de basopes, rapid prioritate, gadeți pe soplisat fise. Ahlahan Gavi Gero, citul de sopes, s-a saplau unde și muragul. Da, la Barakovski de Halhiro, e sopeli, ucoe, am sa se plovi și se vor aglași, ucoe, da, naharđi, i hodak, i devi se vile, i give sakme, me ordeba. Amitom ro, aseti ramiru armohte, suprunde čajrto, soprismo sahleoba, da, uprunde erko eodes, ramdenia budget, i rodisari skareba, raunda gadazkutos, rašiunda dai harđos, nišnulovani sakit hebi, soplisatvis, imdenia ro, i se ubralo zerilat, gadakra, da, kad mok raši, izleba tanha, bis tanha, unda dai harđos, Azrobriva, da, mișnul obistuis, soplis, catilotega obistuis. Asta e zalian, mai intereseps, când s-a debit mimi marte sacrebulos, mimi marte sacrebulos, cariere bi, tanda ca și rebi, și mă vedi când s-a debit, baton patas mimi marte, is când s-a debat, pili și gada examnau, și da, soplis și are sami cariere. Este timat gani, ia cum e, da, dar da, vi interesebul, ar mi sula, mara, fel amici, ce mă soplelepma, ro tris da da apuceps soplis teritoriaze caremos dinares romna celeb shetsvalos tavisi kalapoti da celeb zianits mogvaqenos chuen soplelebs da aseve kide tsqlis done chuentan chepshi itsevs zalian khshirat da amas qolaper chuen ukavshiret ai am karierebtan dakavshirebul mushaobs chemde kide zalian aise matsuxebs da ma interesebs tsqlis gaqvanilobis taobaze Și ce că bi unde da montajul stomatic, girebuleba asatilaria. Sai dan arise se tanha, sai dan gamon dinare obse, ratu asatilari da, ratu ara ucronacle bita, ratu așa izleba roi hose scola primum sa horeba upaso tankide, tenderši, camarjubuma, proiectit, mosuma, Cola peribolom de arac, da sulebuli sa mușau sopleta mariși, da, ucoi am nabit gam, ste și mă gaps brițhuali, tanki, de asetic tanki. Kide mai interesul sa se tu, lari de sa muzda hutic, ca de sa hadit, cuen, suze. Mumara ghebat scolis guac, sa mi sa atis gama luba și de mediara. Guac sro garantia. Rusa ikneva brițhuali, cuen guac neva, o zdot sa atieni mumara ghebat.
Mai ce vreți mi-ți omroasit că este ro, este arvicit, ikneba tu arada, ola peri da se zustebeli aris ro. Asta e zalian mai intereseps, sopel tamari sarak sa eto sazovar. Sopel tamari sazovar aris, kariere bis kadat hrili, sanapirom dinaris. Am din celia ugua. Mereat tamari și scorop sulase, mara kariere mahla uproșe motopes, sopel teritoria ze da, mahla uproi mașurbina, ola peri sa puce. Bolnisi plobenu ragața națiilor ჩვენთან da, ჩვენები titkos bolnisi sikit undebare teritoriaze plobden ragața mițis nagoet, romna sezat și ele boda sa zurat ca moele nebiat, marat, armet, da, tamari sidan, bolnisi roz, aiuanu, sa coneli, sa zurarze, da, amasubași, tamari scondes, teritoria romna sa plops, bolnisi, nu tu așa ele baroca, aici s-a luat, da, ise muhehe, bula, da, ihmarus, halhma, tavis, mițat, azi, ahlos, undebare teritoria, da, muhehebași, condes. Autobusul este o bază de zalian, este matul, este autobusul, grafici, este actul și acmirit, tot cu zdat, tau ian sa sarge, tot cu zgole bi sa sarge, areți clinul, zalian patusem, carge halfiarian, carge web sahurebian, magram, mevturiro, caciro. Carge tot cu zdat transportiaris, magram, mevturiro. Magram, drois factorii, sa ciro, aha, sa ciro, ruca meșemizili, ahut sa zero, davam tare, sam sahurida, camodis od hisna hevrida, ne psa tam de transportiaris, mi-a unda vidge kuchaši. Proța mea bauși, bagi de unde cam o lucru. Da, angine sunt de dava valo. Ar ursa cert fel de adis. Ar, sagamu sa adzimat mi la barac, ise dimi sa atepși. Vasa alțeț hris nahevarze, tert metis nahevarze, mere ursa ze, tu ar ștebi. An sagamu sa aris. Sagamu sa aris, ai erti kide roi hoș ceasme, da, cuira dhe, tu mugiți așe, ceamos vat, pilisi dan, marneuși ceamos vat, da, marneuri dan, vera pers, verga, vabi, taxis karga. Ese ki unda condes pu. Ante pehit, unde da, adică nu-ți ahuite. Municipalul transport, deci unde am funcționat, s-a magram, maga s-a actavit și grafic, da, cu ira adres, ari, smart, tot ili s-a atipși. S-a gamus atipși, erti reisi mai într-o igo, s-a scargit neva. Merg, ide, si subtavi, sunt dacă au și rebit, mevi, la paracet, ina, da, da, ce-mi zic, da, mai ții divi, acolo pe rise, dar ce-am. Bunkerebi metuton kidev gadavtvale ძალიან ეს დამაინტერესა. Კომა სასახლის უფროსი შეგეკამათათ რომ იმაზე მეტი უნდა ვიდრე თქვენ თქვით. ვიდრე მე ვთქვი, მაგრამ საქმეც იმაშია რომ ჩვენი სოფელი დიდი სოფელია და ის ორი ბუნკერი რომელიც მე გამოვთქვი, იმიტომ კი არ გამოვთქვი რომ მართლა ორი ბუნკერი იყო. მაგრამ ახლა ქუჩებიდან გალაგების მიხედვით მე სოფლის ბოლოში ვერ ჩავალ. Nagvis gada sagrelat. Mașin mi mirchevnia, roca tavshi da sofris boloshi tkas. Roca me gamovdivar khalakshi, tum transportit var gamoviqolo da khalakis bunkerši chavdo chemi nagavi. Chavagdo chavqaro chemi nagavi. Da tankide sakhuravebi, sakhuravebi arak da qolaperi es rats nagavi aris qolaperi nagvis irgliv da bunkeris irgliv da kide mundebare teritoriaze shrialebs da trialebs da qolaperi qaria. Sau și Elmira, ca să gebea, pevri problema, da, iseti probleme, ce am utilizat, ძალიან მარტივია, ce mi gadmo sa hedi, ძალიან მარტივია, am probleme, pismo goareba, iti si sama ze, vin mi sa cno, pe tam probleme, ze, vin mi gisme. Sa zovartan, dacă aș irebi, tam problema, smeșem o vita, gans hade bi cauțile, dacă ar irebi, tam dacă aș irebi, gans hade bi spasul suelu de pe. Velodebi უკვე მალე თვეიქნება, გონი თუ არ ცდები. Მაგრამ კიდე მრიცხველებთან დაკავშირებით. მრიცხველებთან დაკავშირებით ეს საკითხი ახლა ხან წამოიჭრა და მეზობლებმა მე არ ვიყავი მაშინ იმ პერიოდში თქვენს რომ დაიარესო ანუ ზოგადად მაინტერესებს რა მექანიზმებს მიმართავთ ხოლმე იმისათვის რომ თქვენ ამ კითხვებზე პასუხი მიიღოთ. Ვწერთ განცხადებას. Mă magalită, ta se magșubita, cola se amas. E scola se amas, cola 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 se Popula, dar nu.
Edzvirat. Edzvirat, magram mevtuli ro marneulis gamgeobistvis es araris da didi tanha. Შეიძლება რა დაკმაყოფილდეს ბაღი, მithumet es is tanha iseti rame cha chadebuli kapitalia ro gamoadgeba marto dghevandel taobas ki ara shemdegsats. Ase ro da kabatona ermira. Ki batona tsert ganzxadebas da zogze mogdit pasuxi, zogze gidmiandeba da sheizleba mi sakitkhi rats dagiqenebiat da mogvarebula. Mogvarebula. Natsilobriv mains. Chem შემთხვევაში მაგალითად მე არ გქონია ესეთი რამე რომ მოგვარებული. თუმცა მაინც აქტიურად წერდი რომ იქნება აცვლილება, მოგხედავენ, მოგვაქცევენ ყურადღებას და დაგვაკმაყოფილებენ. კი ბატონო. ქაბატონ ნარგიზა, თქვენ მზადებთ ქაბატონ ბოლოს იქნებ თქვენ მე თქვენ შეაჯამებთ აუცილებლად. ქაბატონ ნარგიზა, თქვენ მზადებთ სოფელ აღმამედოს აქტიური ქალბატონი, მე მინახავს თქვენს ეზოში შეკრებილი სოფლის მოსახლეობა, რომლებიც საუბრობენ მათ პრობლემებზე. ზოგადად გვითხარით, ქაბატონ ნადეჟმა და მისაუბრა რა პრობლემებიც არის. თქვენ როგორც აქტიური ქალბატონი რასაკეთებთ იმისთვის, რომ სოფლის პრობლემები მოგვარდეს? Kada gitar gmnian. Ekhla itargmneba. Diakh kada itargmna. Spasiba vam. Snochala menya priglasili suda. Blagodariyu vam i vashim kollegam, chto vy interesovalis pered televideniyem nashim problemam. Ну проблема у нас такая. У народа очень сильная проблема нажимает очень через звучание положения. Проблема самая главная о земле. Никакого земля у рабочего, у низшего человека шагом не тронет. Есть у богатых. Они дорогим ценами продают, кому хотят. Остальные люди так остались. Ну, рабочего места нету. У до горла их кредитные, ну, долги. Даже они, внуки не могут, не могут даже дать их процент. Остальные тем более. Ну, мы думаем, что обратились часто. Так сказать. Ну, говорят, что перед выбором, до выбора, мы никакого помощи вам не можем. Ну, обещаем. Но до сих пор от 5 хотя бы до 1% не может они выполнять. Хоть один просьба, чтобы успокоился народ, чтобы доверию государства, давление доверию не падало. Обещания многие слышали, но выполнения никакого нет. Ратом ткания, зрита. Ратом аргуарде без проблемы. Их не проблема, и стром арициан информация, а агнишно проблемы там так вообще репит. Да, мети чартулоба, сачиро мусахлеобис мхридан. Нет, они народ очень хочет, они очень хотят, чтобы участвовать, как они будут решать людского, ну, проблема. Но открытой информации народу не дадут. Только такое одно слово, ну, много не буду говорить. Сейчас капитализм. Что вы требуете от нас? Но не имеет значения, чтобы мы новые кадры, но никакого изменения не можем перед народом что-то делать. Потому что нам пока перед выбором, до президентского выбора, не поручено никакого исполнения народа, который жалующий народа, чтобы сельским народом основной, что земля они хотят. Ну, пример возьмем, наш рабочий юноши уходят в Баку, Азербайджан.
Если мы хотим рука об руку держать и повышать положение Грузии, сначала начнем из сельского народа. Их обеспечиваем землями, чтобы они вернулись у самому здесь местному работу занимались и повышали свою семейное положение. Вот что сказать, и не стоит... Хан Йогурц активный калбатоне. Политика шапирует, чарт вас, политику активного шапирует. Да, да, очень хотелось. И желание большое у меня. Ну, вы знаете об этом. Вот очень хотелось, чтобы народу помогать. Время терять ради народа. Касагебля, Калбатон Наргиц, თქვენ მოისმინეთ Калбатон Нино, ორი სოფლის წარმომადგენლის პერსპექტივები, საკითხები, პრობლემები. Რა კომენტარს გააკეთებდით უკვე აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით? Так ჩვენ ესეთი ფორმატი გვაქვს, რომ თქვენ პასუხობთ ამ პირველ რიგში დავიწყებ თანხებს, სოფლებში გამოყოფილი თანხებთან დაკავშირებით. ეს ინფორმაცია არის საჯარო. Თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ განცხადებით მუნიციპალიტეტში და 10 დღე 10 სამუშაო დღის ვადაში მიიღებთ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია. ასევე შეგიძლიათ მიმართოთ სოფლის გამგებელს. კიდევ ერთხელ მეორე ეს ინფორმაცია არის საჯარო და ვალდებული სოფლის გამგებელი და მუნიციპალიტეტის მოგაწოდოს ეს ინფორმაცია. Რა შეეხება კარიერებს, კარიერის პრობლემა ჩემთვის ცნობილია. თქვენი წერილი, ანუ ჩვენ როგორ გითხრათ, მარტო ჩვენი გადასაწყვეტი არ არის, ეს უნდა განეხილოს კომპეტენტურმა ორგანომ და დაადგინონ თუ რა საფრთხე შეიცავს ამ კარიერების მუშაობა, მიწის ამოთხრან რამდენად საშიშია. ადგილობრივ დონეზე ეს პრობლემა ვერანაირად ვერ გადაწყვეტება. თქვენ თუ აპირებთ, რომ იშუამდგომლოთ სამინისტროსთან ამ საკითხის გახსნისთვის? რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ მოქალაქეებისთვის. ჩვენი პრობლემაა, არა მარტო ამ სოფლის მცხოვრებების პრობლემა, ჩვენი პრობლემაა. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ, რა ხა ნამდვილად არ გვინდა, რომ შეიძლება მართლაც საფრთხე შემცველი იყოს ეს კარიერების გათხრა და მდინარე სკალაპოტით შეეცვალოს, როგორც მე ვიცი და ჩემთვისაა ცნობილი. ასე რომ ექსპერტები დაადგენენ ალბათ რამდენად საფრთხე შემცველია და იმის მიხედვით მიიღებენ გადაწყვეტილებას. ზოგადად, ქალბატონო ნინო, რა კომენტარს გააკეთებდით იმაზე, რომ არსებობს უამრავი პრობლემა სოფლებში, მოსაგვარებელი პრობლემები? Ანუ ის რომ უფრო მეტი საკითხი გადაიჭრას, რა უნდა გააკეთოს თვითმმართველობამ თქვენი აზრით და რას გააკეთებთ თქვენ? ჯერ დავიწყებ იმით, რომ სამწუხაროდ ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემები დაგვხვდა. ვითომ ამ ხნის მანძილზე იწმინდებოდა სარწყავი არხები და აღმოჩნდა საშინელი სიტუაცია. მარნეულის მოსახლეობისათვის სარწყავი არხების გაწმენდა არის საჭირო, აუცილებელი. ძირითადად მოსახლეობა დაკავებულია სოფლის მეურნეობით. პრობლემების მოსაგვარებლად უნდა მოგმართონ ინფორმაციის ნაკლებობასაც განიცდიან ჩვენი მხრიდან, ექნებათ მაქსიმალურად ხელშეწყობა. კრება სოფლის კრებებზე. სამი წელია ვიხსენებ, რომ მთელი ჩემი გადაცემების ციკლი ეთმობა ამ საკითხს, რომ მოიწვიეთ სოფლის მოსახლეობა კრებებზე. მე პირადად გვერდებით, რომ ყველა სოფლის გამგეობაში და ყველა სოფელში გავრცელდება წინასწარ ერთი კვირი ადრე ინფორმაცია, რომ სოფლის კრება იქნება ამა და ამ დღეს, ამა და ამ საათზე. სხვა მეტი მე პირადად მეტი დახმარება არ ვითარ შემიძლია. ანუ ბოლო შეჯამებას, ანუ რას პირდებით ზოგადად, როგორც თვითმმართველობის წარმომადგენელი, აღნიშნულ ქალბატონებს თვითმმართველობის მხრიდან? პირდებით მოგმართეთ და ჩემ თხოვნა იქნება, გვაცნობებთ ყველა პრობლემის შესახებ მაქსიმალურად. არის ისეთი პასუხი.
ara aris magalitate es karieris problemaze sam tvoshi kera sheizleba 6 tvoshi wer gaitses pasuxi imitom ro amashi chirdeba shestsavla rat sheekhleba tsigenebs me magalitat momkhrevar ki ara da miwesalmebi tken ideas mkhars dagichert qolanairat shemoitanet ganatskhashi sakrebul shemotanilia ganikhilovs albat sakrebulo da daakmaqopileps tu ar daakmaqopileps tu biudzhetshi ari qvan ეს ბიუჯეტი არ არის ჯერჯერობით რაც ფუნქციონირებს ამ მთავრობის მიერ დაგეგმილი. თქვენ შეგიძლიათ დაგეხმარებით, მიმართოთ ერთად იმ ორგანიზაციებს, ვისაც შეუძლია მსგავსი კუთხით ხელი შეგვიწყოს. სკოლამდელი აღზრდა და საერთოდ განათლების დონე საქართველოში ძალიან დაბალია. და ვალდებული ვართ თითოეული მოქალაქის ვალია, რომ ამ პროცესს შეუწყოთ. Nu, da, da, ხმარება სკოლაში. Მეტი კომუნიკაცია. Თუ ჩვენ თვითონ აი მუნიციპალიტეტში არ არის ამისთვის გათვალისწინებული თანხები, პირდებით რომ მოვიძიებთ დონორებს, ანუ რამენაირად მიმართოთ, ერთად მიმართოთ განათლების სამინისტროს და ჩვენს რეკომენდაციას გაცხადოთ. საკონტაქტო პირი ვინ არის, ვისაც უნდა მიმართონ? ეხლა ყოველას რამდენი თანამშრომელია ვერ მიმართან? ვის უნდა მიმართონ? Კონკრეტულ პრობლემებზე უნდა მიმართონ წერილობით გამგებელს, მოადგილეს, საკრებულოს თავმჯდომარეს, თანაშემწეს, ვინც უშუალოდ პასუხისმგებელია ამ კონკრეტულ საკითხებს. ძალიან ბევრი შემოდის თქვენთან და როგორ უნდა მოხდეს, ვთქვათ, ზუსტად შეისწავლოთ მერე ნამდვილად არსებობს თუ არა პრიორიტეტი მიენიჭოს. შეიძლება არ ჩათვალოთ პრიორიტეტულად. თქვენ მიგაჩნიათ ეს ციგნები შეძენა კარგია, მაგრამ შეიძლება იმ თანაშემწემ ან გამგებლის მოადგენემ არ ჩათვალოს ეგ პრიორიტეტად. გეთანხმებით, ნონა, ციგნები შეძენა კარგია, მაგრამ შეიძლება დღე-დღეზე გვეღუპებოდეს ონკოლოგიური დაავადებით. დღეს იყო ერთ-ერთი ესეთი შემთხვევა 15 წლის ბავშვი. რა თქმა უნდა, იმ ბავშვის სიცოცხლე ამ შემთხვევაში დაზღვევა სულ მთლიანად არა სამწუხაროდ ჯერ არანაზღაურებს. იმ ბავშვის სიცოცხლე ბევრად მნიშვნელოვანია ამ მომენტში ჩვენთვისაც და თითოეული მოქალა ვერ დავუყვავთ ამ ადამიანს, მაგრამ პირდებით არის ისეთი საკითხები, რაც შეიძლება მუნიციპალიტეტმა ვერ გადაწყვიტოს, მაგრამ მუნიციპალიტეტის რეკომენდაციით სამინისტროებმა ან კონკრეტულმა დონორმა ორგანიზაციებმა გადაწყვიტოს. Და მე ბოლოს კომენტარის სახით მინდა ვთქვა, რომ აღნიშნულმა მოწვეულმა ქალბატონებმა ისაუბრეს ძალიან ბევრ ისეთ საჭირბოროტო პრობლემებზე, რაც შეიძლება არ კვდებოდი ადამიანი, მაგრამ იმისთვის, რომ იცოცხლო, გჭირდება ეს ყველაფერი და ძალიან მარტივად მესახება ის, რომ ეს პრობლემები ადვილად მოსაგვარებელია. Და ალბათ მეც გირჩევდით, რომ მეტი კომუნიკაცია თვითმართველობასთან და მეტი გამჭირვალობა თვითმართველობას და გაშლილი ხელი ის, რომ მოქალაქე იმისათვის, რომ მოქალაქეების პრობლემები მოაგვაროს. ჩვენი გადაცემის თემა იყო ქალე სოფლად ცხოვრები ქალბატონების პრობლემები. ჩვენ დავინახეთ სხვადასხვა სოფლის პერსპექტივები ქალებიდან, ქალების მხრიდან დანახული სოფლის განვითარების პერსპექტივები. გადაცემა მომზადებულია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრისა და ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის მხარდაჭერით და გადაცემის ზოგადად მიზანი და იდეა ქალბატონების გააქტიურება სოფლად თუ ქალაქად, მეტი ჩართულობა გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და ზოგადად პოლიტიკაში მოგვიგონენ არამარტო მამაკაცები, არამედ გადაწყვეტილებას იღებდნენ ქალბატონებიც თავად. ალბათ ეს გადაცემა ერთგვარად ხელს შეუწყობს ამ პრობლემის მოგვარებას. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. გადაცემას ნონა სამხარაძე უძღვებოდა. გემშვიდობებით ნახვამდის.